საალმეგობრებო, კეთილიყოს თქვენმებრძანება ჩემს არხზე, მე ნინა ვარ და დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ beauty news-ების შესახებ. პირველი სიახლე გვაქვს ის, რომ COSRX-მა გადაწყვიტა თმის მოვლის ბაზარს შეუერთდეს და პეპტიდების თმის მოვლის ხაზი დაამატა თავის პროდუქტებს. ეს იქნება დაზიანებული თმის აღმდგენი ხაზი პეპტიდებით, შრატი, შამპუნი და სამკურნალო treatment, სამკურნალო კრემივით არის სავარაუდოდ როგორც კონდიციონერი ის შეიძლება რომ გამოიყენო. ზუსტად არ ვიცი ამ პროდუქტების შესახებ ჯერ არაფერი. ამ წუთას აქვთ ის რომ როდის რომელ ქვეყნებში დაემატება ეს პროდუქტები. ამ წუთას ძირითადად Amazon-ის სხვადასხვა ქვეყნების Amazon-ის საიტები აქვთ ჩამოთვლილი, სადაც პირველად დაემატება ეს პროდუქტები და შემდეგ უკვე Style Korea-ს და E-Style-საც ექნება. მაინტერესებს ძალიან სემუნებით გავტესტავდი COSRX-ის თმის მოვლის ხაზს, იმიტომ რომ სახის მოვლის პროდუქტებს როცა ეხებათ საქმე, ძალიან კარგად აქვს დამზადებული პროდუქტები, ვენდობი ძალიან COSRX-ის ბრენდს და მათ ხარისხს და როგორ მუშაობენ პროდუქტებზე და ინგრედიენტებს ზოგადად. ამიტომ თმის მოვლის პროდუქტებიც მაინტერესებს ძალიან. ჩავინიშნავ აუცილებლად და დიდი სიამოვნებით გავტესტავთ. თქვენ თუ შეგხვდათ უკვე სადმე შოპინგის დროს და თქვენ ხომ არ გაქვთ საგრილების სიაში ჩამოტებული, ან ხო არ გაგიტესტავთ უკვე ვინმე, სიამოვნებით გაგვიზიარეთ კომენტარებში, მაგრამ მე მინდა ძალიან რომ გავტესტო. შემდეგი beauty news-ი გვაქვს ის, რომ Coty იყიდება. ეს არის დიდი ჯგუფი, ისეთი დაახლოებით როგორიც არის L'Oreal, Shiseido, ანუ ესე ძალიან დიდი ჯგუფია, რომელსაც ბევრი სხვადასხვა ბრენდი ეკუთვნის, სხვადასხვა კატეგორიები და როგორც ჩანს ისე არ მიდის საქმე როგორც მათ უნდათ. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც Kim Kardashian-მა თავისი ბრენდის წილი, ანუ ის ინვესტიცია, რაც Coty-ს ჰქონდა მის ბრენდში, უკან გამოისყიდა, ძალიან დიდი რაოდენობის თანხა დაკარგეს. ანუ თავის დროზე ინვესტიციის სახით ძალიან უფრო მეტი ჩადეს ამ ბრენდში და ახლა ბევრად უფრო დაბალ ფასად გამოისყიდა თავისი აქციები უკან კიმმა, რაც იმას ნიშნავს, რომ მაგაზეც საკმაოდ დიდი რაოდენობის თანხა დაკარგეს და როგორც ჩანს კომპანიაში ისე არ მიდის საქმე როგორც მან უნდათ. მაშინ როცა საკმაოდ ბევრი ისეთი ბრენდი ეკუთვნით, Burberry მათია, Bossy მათია, CoverGirl მათია, Max Factor მათია, Marc Jacobs-ი, Lancaster-ი, Kylie Cosmetics-ი. არ ვიცი, Kylie Cosmetics-ზე და Lancaster-ზე ბევრს ვერაფერს ვერ გეტყვით და Max Factor-ი ხო, ხა ვერ გეტყვით რომ ბრწყინავს და ანათებს თქო, მაგრამ Bossy, Burberry, Marc Jacobs-ი მაგაზე არ ვიტყოდი ახლა რომ ესე ცუდად აქვს საქმე, თქო რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში არ ჩანს ესე ყოველთვის დასაწყისში რაღაცა ახალი ის უნდა მოაქვს ბაზარზე და არ მეგონა რომ შეიძლება ანუ ისეთი თემაა რომ ყველა ბრენდი ისე არ მუშაობს როგორც მათ უნდათ და ერთი ბრენდი დანარჩენს ამ ბრენდს ვერ წევს ზემოთ ისე როგორც საჭიროა. მოკლედ ძალიან იშვიათად ხდება რომ ესეთი დიდი ჯგუფი, ესე დიდი კომპანია იყიდებოდეს. ეხლა L'Oreal-მა რო გამოაცხადოს რომ ვიყენო, L'Oreal ჯგუფმა რო გამოაცხადოს რომ ვიყიდებით, ან Shiseido ჯგუფმა რო გამოაცხადოს რომ ვიყიდეთ, დაახლოებით ესეთი თემა არის, რაც საინტერესოა, ვინ იქნება ახალი მფლობელი და იმედი მაქვს რომ Shiseido ან L'Oreal-ი არ იყიდეს ახლა ამათ, იმიტომ რომ ისაც ყველაფერი მაგათ ეკუთვნით ბაზარზე და ეს ძალიან ცუდია ბაზრისთვის, როცა ერთ კომპანიას ამხელა წილი ეკუთვნის ბაზარზე კომპანიების და იმედი მაქვს რომ რაღაცა ახალ სახელებს დავინახავთ. შემდეგი სიახლე გვაქვს ის, რომ Beauty of Joseon იქნება Sephora-ში წარმოდგენილი. ამ ივენთთან დაკავშირებით თან ახალი პროდუქტი გამოიტანეს ბაზარზე, ახალი მზისგან დამცავი, რომელიც მათი ორიგინალი ბრინჯის მზისგან დამცავის, ასე ვთქვათ, ამერიკული ვერსია უნდა იყოს. ამერიკულ ვერსიაში იგულისხმება ის, რომ ძველი თაობის ქიმიური ფილტრებით არის დამზადებული, იმ ფილტრებით, რომლებსაც FDA უფლებას აძლევს, რომ ამერიკულ ბაზარზე ამ ინგრედიენტებით დამზადდეს, ამ ფილტრებით დამზადდეს მზისგან დამცავები და გაიყიდოს და რადგან ახლა Beauty of Joseon-ს უნდა რომ Sephora-ს ბაზარზე და ზოგადად ამერიკულ ბაზარზე ყოფილიყო წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, იქაური ფილტრებით სჭირდებოდა რაღაც, ამიტომ სპეციალურად ამერიკული ბაზრისთვის შექმნეს მზისგან დამცავი და სხვა პროდუქტებს რაც შეეხება მზისგან დამცავის გარდა, დანარჩენ პრობლემებზე არც იყო არასდროს პრობლემა ამერიკულ ბაზარზე. მოკლედ ივლისის თვეში დაემატა ეხლა Sephora-ს Beauty of Joseon-ი. კორეული ბრენდები იპყრობენ ამერიკულ ბაზარს. სერიოზულად. არ ვიცი ამერიკულ ბიუჯეტურ ბრენდებთან როგორ იქნება საქმე, იმიტომ რომ აშკარად კორეული ბრენდების ბუმია ამერიკულ ბაზარზე. რაც რა თქმა უნდა ცოტა ის მომენტი იყო, რომ ეხა ეს ტარიფები და ტრამპის ადმინისტრაციას ყოველ კვირის ბოლოს რაღაც ახალი იდეა ქონდა და რაღაცა იცვლებოდა, მაგრამ შეაფერხა რა თქმა უნდა, ყველაფერი ისე არ მიდიოდა ალბათ როგორც წარმოედგინათ და რაღაცები დაგვიანებითაც ხდება და რაღაცებზე ფასები შეიცვლება რა თქმა უნდა. წარმოიდგინეთ ხა Beauty of Joseon-ი ამერიკულ Sephora-ში იმ ხელს საკომისიოს დატოვება მოუწევს იქ. ოკეი, პლუს ტარიფები იმედი მაქვს რომ უღირს Beauty of Joseon-ს ეს ყველაფერი, მაგრამ
ძალიან მონდომებულები არიან. ახლა სპეციალურად ერთი კონკრეტული ბაზრისთვის მზისგან დამცავს როქმი და სპეციალურად იმ ბაზრისთვის გაგაქვს ბაზარზე, ესე იგი გიღერს. ახლა რო არ იყირებოდეს და რო არ უნდოდეთ, რო არ იღებდნენ იმას იმ ციფრებს, რაც უნდათ ამერიკული ბაზრიდან, რა თქმა უნდა, არიზავდნენ მას რაღაცას. მოკლედ, იმედი მაქვს, რომ მალე დაემატება სხვა ქვეყნის Sephora-საც, სხვა ქვეყნის Sephora-ებსაც Beauty of Josephine. არ ელოდოთ, რომ ის ფასი იქნება, რაც Style One-ზე ან Yes Style-ზე ან პირდაპირ რომელიმე კორეული საიტიდან გამოწერსაც, იმიტომ რომ ну ნახოთ, დაველოდოთ, მაგრამ მე მგონია, რომ ფასები უფრო მაღალი იქნება ვიდრე მაგ საიტებზე, იმიტომ რომ Sephora ძალიან დიდი საკომისიო აქვს. შემდეგი beauty სიახლე არის, რომ ლოსიტანმა გამოაცხადა, რომ მას შემდეგ რაც Sol de Janeiro შეიძინა. არ ვიცი თუ ვახსენე ეს ამბავი უკვე და თუ ვიცაუბრეთ რომელიმე beauty news-ების ვიდეოში ამ თემაზე, მაგრამ ლოსიტანმა შეიძინა Sol de Janeiro და როგორც ამბობენ, Sol de Janeiro შეძენის შემდეგ 2.8 მილიარდი დოლარით გაიზარდა შემოსავალიო ბოლო პერიოდის განმავლობაში 11.7%-იანი ზრდა აქვთო. მას შემდეგ რაც Sol de Janeiro, ანუ მე ვფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე ჭკვიანური გადაწყვეტილება იყო ლოსიტანის მხრიდან Sol de Janeiro-ში თანხის ინვესტირება, იმიტომ რომ Sol de Janeiro უყვარს ყველას. ინტერნეტს, social media-ს, ყველას უყვარს Sol de Janeiro, ყველა საუბრობს Sol de Janeiro-ს შესახებ. Sephora-ში არიან წარმოდგენილები, არაჩვეულებრივი პროდუქტები აქვთ, ანუ როგორც skin-care კუთხითაც, ანუ საშხაპე თუ სხეულის მოვლა, ისე პლუს პარფიუმის ნიშეში და პარფიუმ ინფლუენსერებშიც ძალიან პოპულარულები არიან. მოკლედ, აშკარად ძალიან ჭკვიანური გადაწყვეტილება იყო ლოსიტანისგან, რომ ასეთ ბრენდში გააკეთეს თანხის ინვესტირება და უკვე უფასდებათ. შემდეგი ბრენდი, რომელიც გაიყიდა, არის Color Wow. აბა გამოიცანთ ვინ იყიდა. L'Oreal-მა. რა თქმა უნდა, L'Oreal-მა სხვა ვინ იყიდა და L'Oreal-ი მართლა ძალიან სერიოზულად არჩევს და უყურებს, რომელ ბრენდებში უნდა თანხის ინვესტირება, skin care, თმის მოვლა, სხეულის მოვლა. Color Wow ახლა რაღაცა ახალი ბრენდი არ არის, თავისი ადგილი აქვს, უკვე ბაზარზე 12 წელიწადია უკვე ეს ბრენდი არსებობს და თავისი ერთგული მომხმარებელი ყავს. მათი $28-იანი თმის შრატი როგორ წერია ზუსტად. ყოველ 5 წამში ერთხელ იყიდება. 300 მილიონზე მეტი დაუჯდა L'Oreal-ს და მილიარდზე მეტ მოგებას ელოდებიან შემდეგი წლისთვის. შემდეგი სერიოზული შენაძენი Ulta Beauty-მ გააკეთა. Ulta Beauty არის მაღაზიების ქსელი ამერიკულ ბაზარზე. Beauty, კოსმეტიკა, რაცი ჩვენთან ალბათ Douglas-ი რაც არის აქ გერმანიაში დაახლოებით ალბათ უფრო Douglas ვიტყოდი, ამერიკული ბაზრისთვის და უფრო დიდი და უფრო მეტი რაღაცებიც აქვს იქ რეალურად. ანუ Sephora სერიოზული კონკურენტია Ulta Beauty ამერიკულ ბაზარზე. ცოტა ხნის წინ წავიკითხე რაღაცა სტატია ამის შესახებ, რომ რატო ვერ გაამართლა Ulta Beauty-მ ევროპულ ქვეყნებში, იმიტომ რომ აქ ადგილობრივი მარკების ერთი ძლიერია, თუნდაც Douglas-ი ვახსენე ახლა. ანუ იმდენად არიან უკვე აქ ადგილობრივ მომხმარებლებში პოპულარული და ფეხის იარაღ მოკიდებული ბაზარზე და ფასები, როცა აქ ბაზარზე დამზადებულ პროდუქტებს ყიდიან, მით უმეტეს რომ ამერიკული ბაზრიდან პროდუქტების განმოტანა და მით უმეტეს ევროკავშირის კომისიის მოთხოვნებზე მორგება, იმიტომ რომ აქ ბევრი ისეთი ინგრედიენტია აკრძალული, რაც ამერიკულ ბაზარზე ნებადართულია. ანუ არ უღირთ, ამიტომ რამდენიმეჯერ იყო თურმე აქამდე უკვე მცდელობა, რომ შემოსულიყო Ulta Beauty ევროპულ ბაზარზე, მაგრამ სამწუხაროდ არ გაამართლა ფინანსური თვალსაზრისით მაგ ამბავმა და ეხლა გადაწყვეტეს ცოტა სხვა მეთოდებით და გზებით გადმოვიდნენ კონტინენტზე და პირველი დაბიჯი არის, რომ Space NK შეიძინეს. Space NK არის ინგლისური beauty shop-ი, რომელსაც მაღაზიებიც აქვს, თუმცა ძირითადად მაინც მათი საიტი არის ძალიან პოპულარული. დიდ ბრიტანეთში და ევროპაში ზოგადად ვიტყოდი, რომ ბიუჯეტურ ბრენდებს და ბიუჯეტურ არჩევანსაც ნახავთ, თქვათ ახლა როგორც თქვათ Sephora-ს თავისი სახლის მაკიაჟი აქვს, თავისი სახლის skin care აქვს, თავისი სახლის თმის მოვლის პროდუქტები აქვს, აქსესუარები. ანუ რაღაცა უფრო შედარებით დაბალ ბიუჯეტიან ბრენდებს და პროდუქტებსაც ნახავთ Space NK-ზეც, მაგრამ ძირითადად მაინც ძვირიანი ბრენდები არის Space NK-ზე წარმოდგენილი და Ulta Beauty-მ შეიძინა. Space NK-ის სერიოზული ინვესტიცია, ანუ ეხლა უკვე ბრიტანულ ბაზარზეც იქნებიან წარმოდგენილი 300 მილიონ ფუნტ სტერლინგად, რაც ვაუ, ცოტა ნამდვილად არ არის. რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე რეალურად წარმომადგენლობა აქვს ქვეყანაში, სადაც ინფრასტრუქტურა და ყველაფერი უკვე აწყობილია და არაჩვეულებრივად გამართულად მუშაობს და უბრალოდ შეუძლიათ, რომ თქვათ, ის ბრენდები, რომლებიც იქაურ ბაზარს კარგად მოერგება, ისინი დაამატონ და ყველაფრის თავიდან გავლა და შემოტანა არ დასჭირდეთ და ასე შემდეგ. თანამშრომელი გყავს, მაღაზია გაქვს, საიტი გაქვს, ყველაფერი გაქვს, შენ ამატებ იმას, რაც გჭირდება, მენეჯმენტის თვალსაზრისით შეიძლება შეცვალო რაღაცა, მაგრამ სტრუქტურული ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით უკვე აწყობილია ყველაფერი, რაც ძალიან ჭკვიანურია. ყოჩახ Ulta Beauty-ს ახლა Ulta უკვე ცდილობს, რომ ევროპაშიც გაუწიოს Sephora-ს კონკურენცია.
Clean Beauty-ს რო ცუდად აქვს საქმე ბოლო პერიოდის განმავლობაში, მაგაზე ვისაუბრეთ უკვე რამოდენიმეჯერ, ნელ-ნელა ეგ ამბავი, რომ ეს Clean Beauty და ეს არ გვინდა და ის არ გვინდა და პარაბენები და სულფატები კლავს. ნელ-ნელა გადადის ეგ ტრენდი, ის ხშირადაც აღარ მხდება. ნუ არიან რა თქმა უნდა ადამიანები, რომლებიც დადიან ხოლმე რაღაცა მაღაზიებში და გადმოაბრუნებენ შეფუთვებს და დეოდორანტი შეფუთვებს და ალუმინი მოგკლავთ. ეგეთი კი, მაგ TikTok-ებსაც ნახავთ რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ფინანსური თვალსაზრისით როგორც ჩანს, ეს ესეთი მომგებიანი აღარ არის, როგორც ვთქვათ 5 წლის წინ იყო და ამის ერთ-ერთი კარგი მაგალითია ბრენდი რენ, რომელიც 25 წლის წინ დაარსდა და პირველი clean beauty ბრენდი იყო ბაზარზე. სხვათა შორის უნდა გითხრათ, რომ ჩემი ფავორიტი clean beauty ბრენდი. ანუ მე ეს ბრენდი ამომწონდა, იმიტომ რომ clean beauty-ა და პარაბენებს და სულფატებს და სილიკონებს არ იყენებენ თქო, რა თქმა უნდა არა, მაგრამ ისე გქონდათ ზოგადად არაჩვეულებრივი პროდუქტები, მათი მაგალითად გლიკოლის მჟავის ტონერი, რომელიც მეც ძალიან მომეწონა თავის დროზე და გამოვიყენე დავსალე შეფუთვა დიდი სიამოვნებით, ბევრის ფავორიტი პროდუქტი იყო, ძალიან პოპულარული ალბათ 1-5-6 წლის წინ, არ ვიცი, ვიდეოს ვერ ჩავთავდი ვერც ერთ სოციალურ პლატფორმაზე, რომ მაგ პროდუქტის შესახებ არ ესაუბრათ. ვაუ, ძალიან წარმატებული და პოპულარული იყო. როგორც ჩანს, ფინანსური თვალსაზრისით აღარ არის ეს ყველაფერი მომგებიანი და 25 წლის შემდეგ ბრენდი ოფიციალურად კეტავს ხურავს თავის ოფიციალურ საიტს. პირველად ბოლო 15 წლის განმავლობაში ბრენდებმა ისეთი მაგალითად როგორიც არის Dior-ი, გაყიდვების 5%-მდე კლება დააფიქსირეს, რაც ძალიან უცხოა. როგორც ჩანს, ადამიანები ნელ-ნელა უკვე მიდიან იმ მომენტამდე, რომ იცი რა, რომ დაბალ ბიუჯეტიანი ბრენდები, თუნდაც საშუალო, თუნდაც უფრო ბიუჯეტურებიც, იმდენად კარგ საქმეს აკეთებენ დუპების ბაზარზე გამოტანით, რომ პრობლემები ექნებათ, როცა გაყიდვებს ეხებათ საქმე 15 წლის განმავლობაში, რომ პირველად აფიქსირებ 5%-იან კლებას. გაიგებდით ალბათ უკვე, რომ ანა ვენდურმა დატოვა თავისი თანამდებობა Vogue-ში. უბრალოდ Vogue-ი არ დაუტოვებია, თავისი თანამდებობა დატოვა, მაგრამ საერთაშორისო კონტენტ შეფ ოფიცერი მაინც იქნება, ანუ რაღაცა საბოლოო სიტყვას მაინც თვითონ იტყვის დაახლოებით ასე უბრალოდ ეს ბევრს იმოგზაურებს სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა ქვეყნის Vogue-ის გამოცემებებს და ადგება თავზე ახლა უფრო ხშირად დაახლოებით ეს აზრი გამოვიტანე მისი ახალი თანამდებობიდან. თანამდებობა დატოვა, მაგრამ რეალურად Vogue-ი არ დაუტოვებია, არც ვეუბნებოდი, რომ ანაოდეს მე პენსიაში გავიდოდა და რაღაცა თავისთვის უფრო ესეთი შესაფერისი თანამდებობა მოძებნა, უფრო გლობალური, უფრო საერთაშორისო და გააგრძელებს მაინც მე მგონი, რომ მისი სიტყვა ბოლო იყოს ნებისმიერ სიტუაციაში, როცა Vogue-ზე საქმე, მაგრამ თავიდან რომ წავიკითხე, რომ დატოვა Vogue-ი, მე what? ოკეი, პენსიაში გავიდა. არა, უბრალოდ თანამდებობა შეიცვალა. ეს უნდა ვახსენო, ცოტა ხნის წინ პატარა გამოკითხვა მქონდა Instagram stories-ზე, ვინ რომელს უნამოს ატარებთ თქო და Dolce & Gabbana-ს Light Blue იყო, სხვათა შორის რამოდენიმეჯერ დასახელებული, როგორც ჩანს, ბევრის ფავორიტი კლასიკა არის და თქვენთვის მინდოდა მეთქვა, რომ Dolce & Gabbana-ს ახალი ამბასადორები ყავს Light Blues-თვის, ესა ჩემი crush-ი, Theo James-ი და Victoria Cherry. ანუ ამ წელს არაფერი ახალი ფილმი არ მქონია Theo James-ისგან, ველოდები რომ Gentleman-ის შემდეგ სეზონს როდის გამოიტანს Netflix-ი. დამაწყვეტეს ნერვები. ამ ფოტოს დანახვით მაინც გავიხარე, სანამ სერიალის შემდეგი სეზონი გამოვა, იმიტომ რომ ნუ აი, რამდენიხანს უნდა ველოდოთ. Kate Moss-ro beauty ბრენდი ქონდა, იცოდით? ნუ აწი მაგით ცოდნას არ ვიცი რამდენად დაგვაშობა, იმიტომ რომ დაიხურა. ბრენდი დახურეს, იმიტომ რომ არ იყიდებოდაო, ფინანსური თვალსაზრისით წაგებაზე მივდიოდით, ანუ ისეთი ფასები ქონდა ამ ბრენდის პროდუქტებს. ისეთი ფასები ქონდა. შრატებზე და დამატებებზე, ესეთ რაღაცებზე. ისეთი ფასები ქონდა, რომ საერთოდ არ გამკურებია კოსმოსი ერქვა მის ბრენდს და აი ესეთ ძვირადღირებულ ბრენდებს, განსაკუთრებით celebrity ბრენდებს თითქმის ყველას ერთ და იგივე რაღაც ემართება, განსაკუთრებით როცა ესეთ ძვირადღირებულ ბრენდებს ეხება საქმე. რაღაცა ჰაიპი აქვს რაღაც პერიოდი და მერე არც არავის აღარ ახსოვს, არც არავინ აღარ ლაპარაკობს. ძალიან ძნელია, რომ ასეთი ბრენდები, ასეთ ფასიან ბრენდები ჩვეულებრივმა რეგულარულმა მომხმარებელმა რეგულარულად შეიძინოს და შედეგით სახეზეა. მაინც ვერ ისწავლეს ჭკუა ჰოლივუდის ვარსკვლავებმა, მაგრამ რეალურად რო გითხრათ, ახლა გამიკვირდა თქო. არა. Rhodes აქვს ახალი არომატი მატუჩის ბალმებში და ეს იქნება ლიმონი. პეპტიდების lip tint-ი რაც აქვთ, ლიმნის არომატი და მთლიანად ანახლებენ ფორმულას. რაც კი იძახდნენ, არა აქვს ჩვენს ფორმულას არანაირი პრობლემა და არანაირად რეაგირებას არ ახდენდნენ, მაგრამ თურმე ქონია იმიტომ რომ ფორმულას გამოცვლიან მთლიანად ივლისის თვეში და სხვათა შორის რამდენიმე ახალ არომატსაც დაამატებენ. ფოტოდადეს სხვათა შორის რომ არჩევანი აბა რომელი გინდათო, რომელი ფერი დავამატოთო და პროდუქტი უკვე მზად თუ არის და შეფუთვა თუ არსებობს და ფოტოები თუ გადაუღე და სოციალურ ქსელში თუ ტვირთავ, ესე იგი ყველას გამოიდან ბაზარზე. ანუ ხმა მიეცითო რომელი გინდათო და
თუ დამზადებულია უკვე, ესე იგი ყველას გამოიდან ბაზარზე, უბრალოდ ნელ-ნელა. მერე იტყვი რომ ვაიმე დანარჩენებიც ისე ძალიან მოგეწონათ, რომ აი თქვენი ხათრით დანარჩენებიც გამოგვაქვს ბაზარზე. ოკეი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩემი ხათრით დანარჩენებიც გამოგაქვთ ბაზარზე. CeraVe-ს აქვს ახალი დასაბანი ქაფი ბაზარზე, ფამპის დასახურით ძახის გასასუფთავებელი ქაფი, რომელიც ასე ვთქვათ, კანზე ბალანსის აღსადგენად იქნება, ანუ ცხიმიანობის შესამცირებლად და ბალანსის აღსადგენად, ისე რომ კანის ბარიერი არ გამოაშროსო, პირიქით დატენიანებას მოგცემთ და განსაკუთრებით უწევენ რეკომენდაციას კომბო და ცხიმიანი კანისთვისო. სამწუხარო ჯერჯერობით ბევრი დეტალი არ ვიცი, სანამ ამ ვიდეოს დავამონტაჟებ და ავტვირთა სავარაუდოდ უფრო მეტი რამე იქნება ცნობილი და ფასი დამოცულობა თუ მეწოდინება ზუსტად ფოტოს ჩავაგდებ აქ სკრინზე აუცილებლად, მაგრამ ამ წუთას მაგდენი ჯერჯერობით არ ვიცი, მაგრამ ისე ახალი ქაფ გამწმენდი გვექნება CeraVe-სგან სპეციალურად მატირების ეფექტით, ისე რომ კანი არ გამოაშროს და კანის ბარიერი არ დააზიანოსო, კომბო ცხიმიანი კანის მქონე ადამიანებისთვის. არაჩვეულებრივი არჩევანი აქვს, ისედაც მე თუ მკითხავთ კომბო ცხიმიანი კანისთვის და პრობლემური კანისთვის ზოგადად, თუ გაინტერესებთ CeraVe-ს ასორტიმენტი განხილვის ვიდეო მაქვს ამ ბრენდის შესახებ, რომელიც სულ ბოლო პერიოდში ჩავწერე და გირჩევთ მაგ ვიდეოს უფრო დეტალურად, რომ ახლოდან გაიცნოთ მათი გამწმენდები და ზოგადად პროდუქტები, მაგრამ კიდევ ერთი ახალი გამწმენდი იქნება კომბო ცხიმიანი კანის მქონე ადამიანებისთვის. ნატაშა დენონას აქვს ახალი მინი პალიტრა ბაზარზე, ეს არის მათი გლუმ პალიტრის მინი ვერსია, რომელიც 27 евро ეღირება, ხუთიანი თვალიშრების პალიტრა. სხვათა შორის ნატაშასთან გადავედით უკვე მე მგონი შემოდგომის ამბებში. სხვათა შორის მომეწონა ძალიან ისეთი ბევრი რო გამოიყენებს, ისეთი ფერები არის, ანუ ოდნავ ცივი ნეიტრალური მატ ფერები და საკმაოდ მუქი და უფრო ღია შიმერებით, ანუ ისეთი დღის მსუბუქი მაკიაჟი შეგიძლია გააკეთოთ და საღამოს ცოტა უფრო მეტი გლემ დაამატო. ასევე თვალის ფანქარიც ძალიან სასიამოვნო ფერში, ზუსტად ისეთ ფერში, აი შემოდგომისთვის რო ეხა იდეალური არჩევანი იქნება. მე ძალიან მიყვარს ნატაშა დენონას თვალიშრების პალიტრის ხარისხი ზოგადად და სხვათა შორის დღეს ნატაშა დენონას თვალის შრების პალიტრით არის წარმოდგენილი ჩემი დღევანდელი თვალის მაკიაჟი და ანუ მინი პალიტრები ჩანთას ჩასადებად და წასაღებად, აი იდეალურია. Makeup by Mario's აქვს ახალი Master Matte თვალის თხევადი ჩრდილები. თითოს ფასი არის დაახლოებით 29 евро. მარტივი, სწრაფი მაკიაჟის მოყვარული ხარ და ზუსტად იცი შენი ფერები, ზუსტად იცი რა მოგწონს, ზუსტად იცი რა სატარებ. კი ბატონო, უბრალოდ თუ ცოტა მრავალფეროვნება და თვეში ან წელიწადში მაინც რამოდენიმე სხვადასხვა ფერის გამოყენება გინდა თვალის ჩრდილების სახით თითო ცალი თვალის თხევადი მატ ჩრდილი 29 евро. მარიას ფასები აქვს, არ არის გასაკვირი. თან ძალიან კარგი პრაიმერი იქნება თვალებისთვის, ანუ ამის ზემოდან შიმერი, გლითა ჩრდილები არაჩვეულებრივი იქნება, დარწმუნებული ვარ, ეს ან როგორც ერთიანი, ერთი თვალის ჩრდილი, რომ სწრაფად გათქვიფეთ დაჯდა და მთელი დღე არ მოძრაობს და შეგიძლიათ დაივიწყოთ. დარწმუნებული ვარ, ეს ესეთი ხარისხის მატ ჩრდილები იქნება, რომ წაისნო და ზის მთელი დღე უპრობლემოდ, უბრალოდ თითო ცალი 29 евро. თან ისეთი თემაც არის, რომ თხევადია. კონსილერის მსგავს შეფუთვაშია. ანუ ის თემაც არ არის, რომ ამას 2 წელი გამოვიყენებ. გაშრევას მწუხაროთ. მეტყვით როცა მატ ფორმულას ეხება საქმე. ნუ ის ვადა რაც ეწერია რა შეფუთვაზე, ნუ დაწმუნებული ვარ, ალბათ 1-12 თვე მაინც ეწერება, ზეთ იმედი მაქვს, მაგრამ პუდრ თვალის ჩრდილებისგან განსხვავებით გამოშრება. ყოველ ჯერზე როცა ხსნი და ჰაერი შედის შიგნით, ნიშნავს, რომ ნელ-ნელა უფრო შრება ფორმულა. ამიტომ ინვესტიცია. Rare Beauty-ს აქვს ახალი გლოსები, 6 სხვადასხვა ფერში, თითო 22 ევროთ. Light Luminizing Lip Gloss-ები, 6 სხვადასხვა ფერში, 6 ახალ ფერში. ანუ ძალიან ლამაზი ფერებია. სხვათა შორის ტუჩის პროდუქტები ყოველთვის კარგი ქონდა ამ ბრენდს. ყოველ პროდუქტზე ყველა ბრენდი თითქმის ისე ჩუმად და ნელ-ნელა ზრდიან ფასებს, რომ ვიდრე ვერ ხედავთ, მაგრამ ფაქტია რომ ხედავთ. Sol de Janeiro-ს აქვს ზაფხულის სეზონისთვის ლიმიტირებული ჩანთა სპეციალური Body Essentials. 48 евро ეღირება, Cult Beauty-ა მაგალითად ერთ-ერთი საიტი, სადაც შეგიძლიათ რომ შეიძინოთ. ჩანთა თვითონ რა თქმა უნდა, Brazilian Bum Bum კრემი იქნება, შეგნით 50 მილilitrიანი, Bum Bum ხაზიდან Body Z-ი 12 მილilitrიანი და 62 ნომერი პარფიუმ Misty 90 მილilitrიანი შეფუთვით, 3 პროდუქტი და პლუს ჩანთა 48 ევროთ. სხვათა შორის სუდი შემოთავაზება არ არის, თუ მოგიცით ეს ხაზი და ამ ხაზის არომატი, კარამელ ფისტაშიო თუ თქვენი ამბავია, ფისტაშიო არა.
სტატუ თქვენი ამბავია, ცუდი შემოთავაზება არაა სხვათა შორის. Beauty Base ახალი თვალიშვილების პალიტრა მინდოდა რომ ეხსენებინა. Beauty Base არის ინგლისურ-ბრიტანული საიტი, სადაც ეს beauty, cosmetic და ამბები შეგიძლიათ რომ შეიძინოთ, რომელსაც თავის სახლის ბრენდი აქვს, სხვადასხვა მაკიაჟის პროდუქტების და ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი მათი ხაზიდან არის თვალიშვილების პალიტრები. რამოდენიმე პალიტრა მაქვს სხვათა შორის მათი ეს განსაკუთრებით, ანუ მათი თვალიშვილების პალიტრები განსაკუთრებით მინდა ვურჩიო თუ ვინმე გვიყურებს, ვინც არის მეიქაპ არტისტი და მუშაობს როგორც მეიქაპ არტისტი და ხშირად სჭირდება ხოლმე თვალიშვილების პალიტრების შეძენა და ეძებს რაღაცა ისეც ცოტა უფრო დიდს, მატ ჭრილებით, შიმერებით, გლითერებით, ფერებში კარგი არჩევანით და ისეთი ცოტა უფრო არტისტული ფერებითაც, რასაც შეიძლება ყველა ასეთ ყოველდღიურ მაკიაჟში არ იყენებდეს, მაგრამ თუ მოსწავლეები გყავთ, ასწავლით კურსები გაქვთ ან იყენებთ ზოგადად მსგავს მაკიაჟს თქვენს პროფესიაში, ან თუნდაც ყოველდღიურ ცხოვრებაში არ არის აუცილებელი შევამხედეთ happy clown. ძალიან კარგ პალიტრებზე და საკმაოდ კარგი ხარისხის თვალიშვილების პალიტრებზე აქვთ არჩევანი. არ გეტყვით რომ ნატაშა დენონას თვალიშვილების პალიტრების ხარისხი აქვთ თქო. თქვათ ეგრეც არ არის, მაგრამ როცა 20-იანი თვალიშვილის პალიტრა 20 евро ღირს, მაგ ფასისთვის მართლა ძალიან კარგი არჩევანი აქვთ. მე მათი მატ თვალიშვილების პალიტრა მაქვს, გინახავთ კიდეც დარწმუნებული ვარ ამაზე, უზარმაზარი მხოლოდ მატ თვალის ჭრილებით შეგნით. სისარტყელას ყველა ფერით და ყველა ტონით და ყველა ინტენსივობით შეგნით, რომელსაც ჰელოუინის მაკიაჟისთვის ვიყენებ ხოლმე ძალიან ხშირად და მოკეთ. ძალიან კარგი არჩევანი აქვთ. ეს ახალი პალიტრაც სხვათა შორის საკმაოდ კარგ ფერებში აქვთ ხა შემოდგომის სეზონისთვის. მოკლედ, აგილინკავთ ქვემოთ ვიდეოს აღწერაში, ნუ ამ ლინკზე რო გადახვალთ ამ კონკრეტული პალიტრის ლინკს გიტოვებთ, მაგრამ ისე ამ ბრენდის Beauty Base სხვა კოსმეტიკასაც გირჩევთ რომ გადახედოთ, განსაკუთრებით თუ მეიქაპ არტისტი ხართ და შეიძლება ახლა იწყებდეთ, შეიძლება ახლა ადგენდეთ თქვენ სამუშაო კირც რა ქვია ქართულად ნაკრებს და ყველაზე ძვირიან პალიტრას არ უყურებდეთ და არჩევდეთ. ძალიან კარგი ხარისხის თვალიშვილების პალიტრები აქვთ. თუ კი რაიმე ფერი არსებობს, რაც შეიძლება რომ სახეზე თვალს დაიტანო, ძალიან კარგი არჩევანი აქვს და განსაკუთრებით საშობაოდ, Black Friday-ზე და ესეთ სადღესასწაულოდ ძალიან კარგი შემოთავაზებები აქვს, როცა მაგალითად სამიანი ნაკრები შეგიძლია შეიძინო, მაგალითად 15-იანი თვალიშვილების პალიტრების სამიანი ნაკრები 25 და 30%-იანი ფასდაკლებით. Beauty Base თავის კოსმეტიკაზე ყოველთვის ძალიან კარგი არჩევანი აქვს და თვალიშვილების პალიტრებს გირჩევთ განსაკუთრებით. და ბოლოს მოდით კატრისზე მინდა რომ გესაუბროთ, ესე იგი, შემოდგომა ზამთრის 2025 წლის შემოდგომა ზამთრის სიახლეები გაგვაცნო უკვე კატრისმა, ანუ ამ სეზონზე ყოველწლიურად შემოდის, ასე ვთქვათ, ახალი პროდუქტები, რომლებიც ასე ვთქვათ, ძირითად ბაზას ქმნიან ბრენდისას. ანუ ეს არ არის მაგალითად რაღაცა კონკრეტული დღესასწაულის თუ რაღაცა კონკრეტული სეზონის კოლექცია, რომელიც ორ კვირაში გაქრება ბაზრიდან. მართლა გითხრათ დავანებო უკვე ეგეთ კოლექციებს. საუბარს თავი თუ რაღაცა მართლა ძალიან გამორჩეული განსაკუთრებული არ არის და განსაკუთრებულად არ მიიქცია ყურადღება და მომეწონა უკვე აღარ ვსაუბრობ, იმიტომ რომ მე სანამ მაღაზიაში ვისაუბრებ და ვიდეო ჩავწერ და ავტვირთავ, აღარ არის უკვე. ამათმა შეზღუდული რაოდენობის კოლექციებმა ყოველი კვირის ბოლოს დამღალეს. სერიოზულად. გასაგებია რომ აგერ ქალაქის ბოლოს დგას მაგათი ქარხანა და ჩაასხავენ იქ და გამოაქვთ აქ DM-ში გაზაღიდათ, მაგრამ ამ სეზონზე ახლა სექტემბრის დასაწყისი აგვისტოს თვე გამოდის ასე ვთქვათ პროდუქტები, რომლებიც ძირითად კოლექციას ადგენს. შეიძლება რაღაცები ჩაანაცვლონ, რაც ვთქვათ რაბას შეიძლება არ გაამართლა, რაღაცები რაც აღარ იყიდება, რაღაცებზე ფერები დაამატონ, რაღაცები შეცვალონ, რაღაცები შეიძლება ახალი იყოს, მაგრამ ის მას ანიშნავს, რომ ვთქვათ ორ თვეში აღარ იქნება ბაზარზე. მოკლედ, პერმანენტული კოლექციის გერმანულად არსებობს ესე სიტყვა aufpeppen. ანუ გადახალისება. და მილიონი პროდუქტია ყველაფერზე. ვერ გესაუბრებით, რამოდენიმე პროდუქტმა მიიქცია ჩემი ყურადღება და ეგ მინდა რომ ახსენო, მაგალითად, თვალის კორექტორები ექნებათ, თხევადი ტექსტურით, თითოს ფასი იქნება 5 евро, brightening კორექტორი თვალის ქვეშ გამოსაყენებლად ძალიან კარგი ამბავი არის. ნახოთ როგორი ხარისხი ექნება, ყოველთვის არ არის იოლი ეგეთი პროდუქტების პოვნა, სამწუხაროდ, იმიტომ რომ ისეთი სომერი ზემოდან კონსილერი არ გაიძებოს. არ არის მარტივი ამბავი, ამიტომ ამან დამაინტერესა, თუ გამოდგება და კარგი ხარისხის იქნება და ივარგებს და მართლა შეასრულებს იმას, რომ კორექტირებას გააკეთებს შავი წრეების თვალების ქვეშ და ისე რომ მე კონსილერი არ გაიძებება ზემოდან. დაინტერესდა, ამიტომ მინდოდა რომ ეხსენებინა, თუ თქვენც ეძებთ რაღაცა მსგავს და სტუდიაში ხართ და არ გაქვთ ისეთი, რომელსაც ყოველთვის ყიდულობთ და თქვენი მუდმივი კორექტორი არის, მიაქციეთ ყურადღება. შემდეგი არის თხევადი ტუჩსაცხები liquid lipstick გამოაქვთ ბაზარზე, ანუ ვუბრუნდებით მატ ტუჩის ამბებს მეგობრებო. შემოდგომაზე ისედაც ხშირად ეგრეა ხოლმე ეს გლოსი ტუჩი მაინც ან პრო ზაფხულის და ჰოლიდეის ამბავი არის, ნუ მატ ტუჩსაცხი როგორც წესი შემოდგომაზე ძალიან პოპულარულია, განსაკუთრებით ფერებსაც ეს ღვინის ფერი და შემოდგომის ფერებში განსაკუთრებით ბევრ ბრენდს გამოაქვს ბაზარზე. ამიტომ გამიხარდა რომ კატრისთანაც იქნება არჩევანი. იმედი მაქვს Maybelline-ის ბოლოს მატ ტუჩსაცხი ვიქით.
ისეთი არ იქნება, აი აქ კუთხეში რო იყოს 2 საათი შეგვიძლია ტუჩსაცხვი თავს. იმედი მაქვს ეგეთი არ იქნება, ანუ ხეცით 2016 წლის liquid თხევად ტუჩსაცხვები, ვისაც გახსოვთ მათ ტუჩსაცხვები. თუ კი რაიმე ხაზი აქვს ტუჩზე ყველაფერს რო გამოკვეთს და ყველა ხაზში რო ჯდება დეტალურად, რო კარგად დაინახო, როგორ რამდენი ხაზი გაქვს ტუჩზე. იმედი მაქვს, რომ უფრო 2025 წლის ხარისხი ექნება ამ მათ ტუჩსაცხვებს 10 ფერში ექნებათ და თითოს ფასი დაახლოებით 5 евро იქნება შემოდგომი სეზონისთვის. ამას დავადგი თვალი, ნახოთ. პეპტიდების ტუჩის ნიღაბი აქვთ, ბალმი. ამათი ზუსტად იგივე შეფუთვით, სოთაშორის ჩემს რეიტინგში საკმაოდ მაღლა მოხვდა. თუ გამოტოვეთ ეგ ვიდეო, შემიძლია გირჩიოთ, სადაც 23 ტუჩის ბალმი გავტესტე. პატარა რეიტინგის ვიდეო გქონდა და ესეთი აქვთ უკვე. იმ ვიდეოშიც ვისაუბრე, ჩემს საწუხთანთებს სოთაშორის ეგ ტუჩის ბალმი, უბრალოდ ძალიან ესე ციტრუსოვანი რაღაცა არომატი დაყვებოდა, რომელიც აი ხელში მეჭედება თქო თქვი კიდეც იმ ვიდეოში და ტექსტურა მომეწონა, შეფუთვა მომეწონა, უბრალოდ არომატი არ იყო ჩემი და ამიტომ ჩავინიშნა, მაინტერესებს იქნება აქ იყოს რაღაცა ესეთი ნაკლები პარფიუმი, რომ არომატის მხრივ უფრო მომეწონოს გამოყენება, თორე ესე ტექსტურა და შეფუთვა ძალიან კარგი აქვს, 5 ევროთ. კარგად გაკეთებული ტუჩის ნიღაბია და არომატზე ვამყარებ დიდ იმედებს. ტუჩის ზეთი ექნებათ, ქუშონ ტუჩის ზეთი, 5 სხვადასხვა ფერში, 4.5 евро ეღირება, ამის შეფუთვამ დამაინტერესა. ეს ქუშონი და ზეთი როგორ, ანუ აი გამბავი მაინტერესებს. მან როგორ იქნებით? გაიწებება, აიზილება, გადმოვა. ტექნიკურად როგორ მოვაგვარებთ შეფუთვის ამას, აი ეგ მაინტერესებს, მაგას გავაკონტროლებ მკაცრად, კადრეს. ორი სხვადასხვა დასაჯენი პუდრა ექნებათ, ერთი მატ ეფექტით, უფრო soft და მეორე brightening, ანუ გამაღიარებელი ეფექტით, ანუ ფერები, რომელსაც აქვს ის პუდრები. ორივეს 5.5 евро ექნება ფასი. პირველი ეს brightening ეფექტი, რომელსაც ექნება ის 2 ფერში ექნებათ და soft matte, რომელიც არის 4 სხვადასხვა ფერში ექნებათ. მაინტერესებს ძალიან, იმიტომ რომ ამ წუთას მაქვს Essence-ის Quill Loose პუდრა, რაც არის Quill პუდრა. ესეც არის brightening დაწერია ამასაც. დღეს მისვია სოთაშორის თვალების ქვეშ, ტრიო არის, ანუ სამეულია, სამი სხვადასხვა ფერია შიგნით, უფრო ატმის და ლავანდას ფერები გვაქვს აქ. დიდი ხანია ვიყენებ Sephora-ს სახლის დასაჯენ პუდრას და ბოლო პერიოდში ვიდეოებს რო ვამონტაჟებდი. ჩემს თვალების ქვეშ მაკიაჟი შეამჩნია, ოკეი, ეს პუდრა გადასაგდებია. აი ხანია მაქვს უკვე და მივხვდი რომ ოკეი, აქ ისე არ არის საქმე როგორც უნდა იყოს, აშკარად. დაძველდა და უკვე ძალიან ცუდად ჩდებოდა თვალების ქვეშ. ძალიან მომწონა. ძალიან HD ხარისხის პუდრა არის, ძალიან წვრილად დაფქვილი, ძალიან გემრიელი. მე მგონი ეს ერთი ფერი აქვს, არ ვიცი სხვაც თუ აქვს. ანუ color correcting-ს აკეთებს რეალურად 10 ნომერი და თვალების ქვეშ კონსილერის დასაჯენად მომეწონა, ძალიან კარგია და ნუ ხა Essence და Catrice დობილი ბრენდები არიან, ამიტომ იმედი მაქვს Catrice-საც ესეთი კარგი ხარისხის ექნება, თან ფერებში აშკარად უფრო კარგ შემოთავაზებას აქვთავაზობენ, ამიტომ დამაინტერესა მაგამბავმა. და blush პალიტრას წამატებენ კიდე, Magic Shaper-ი მაქვს მათი, სხვადასხვა ამაზე ერთი დეტალური ვიდეოც მაქვს, ტესტ ვიდეო, დღის ტესტი, სადაც დეტალურად გესაუბრეთ ამ პროდუქტის შესახებ. Blush-ი, bronzer-ი, highlighter ჩემფერები არა სამწუხაროდ, მაგრამ ძალიან კარგი ხარისხის რამეა, ეს არის 0 ნომერი Holy Grail. თუ ესეთი სახის პალიტრების გამოყენება შეგიძლიათ, არაჩვეულებრივი კრემ პროდუქტებია ყველა კრემ პროდუქტია და ძალიან bronzer-ს განსაკუთრებით ხშირად ვიყენებ ხოლმე როგორც ხედავთ და აი ამ Mauve blush-ს მომწონს ეს ძალიან და ახლა იქნებათ blush პალიტრა. სუპერშორის ფოტოზე რაც დავინახე, ცუდი ფერები არ არის. Blush blindness ესე ერქმევა პალიტრას და ფასი იქნება დაახლოებით 7 евро. ამაში უფრო ნაკლები მაქვს მიცემული. შემდგომი 5 евро მივეცი დაახლოებით შაშან შემოდგომაზე, მე მგონი. ნუ აქ ცოტა ფასი მოუმატეს. მოგეთ, აი ეს ესეთი კარგი ხარისხის არის და მას ესე კარგად ვიყენებ, რომ ესეც თუ მაგისი ხარისხია. მაგასაც დავადგი თვალი და მოგეთ, ეგეც მინდოდა რომ მეხსენებინა თუ რაღაცა მსგავს ეძებთ, მიაქციეთ ყურადღება, მე შევეცდები რომ რაც შემომალი დავტესტო და გითხრათ ღირს თუ არა თანხის გადახდა. მოგეთ, ეს იყო ის რამოდენიმე პროდუქტი Catrice-ის ახალი კოლექციიდან, რომლებიც გამორჩეულად მინდოდა რომ მეხსენებინა, ესე ტუშები ექნება, self tanning ავტორუჯის წვეთები ექნებათ, რომლებიც შეგიძლიათ თქვენს დამატენიანებელში შეურიოთ და ნელ-ნელა რუჯს გაძლევთ. მოგეთ, ძალიან ბევრ ახალ პროდუქტს ამატებენ, ეს რამოდენიმე პროდუქტი იყო, რომელიც ახლა დღევანდელ ვიდეოსთვის შევარჩიე. შევეცდები ნელ-ნელა რაღაცები გავტესტო, დემში შევიარო, ვიდეო გაჩვენოთ, ტექსტურა გაჩვენოთ და იმედი მაქვს, რომ საქართველოშიც მალე იქნება ხელმისაწვდომი, როგორც ვიცი, საქართველოში Catrice არის წარმოდგენილი და ბევრ პროდუქტზე ძალიან კარგი ხარისხი აქვს ფოტოშოპის. ამიტომ ძალიან მაინტერესებს ეს პროდუქტები როგორი იქნება.
კარგით, მეგობრებო, დღევანდელი ვიდეოსთვის სულ ეს იყო. იმედი მაქვს, რომ საინტერესო თემების შესახებ ვისაუბრეთ. აგვისტოს პერიოდი ეხლა ნელ-ნელა დაიწყება უკვე საშემოდგომო კოლექციების გამოტანა ბაზარზე. ამ წუთას იმდენად ბევრი პროდუქტი არ არის, იმდენად ბევრი ახალი კოლექცია არ გამოდის. ყველა ელოდება იმ გარდამავალი პერიოდის დაწყებას. შემდეგი beauty news-ებისთვის დამჯერეთ უკვე Halloween-ის კოლექციების შესახებ ვისაუბრებთ და მე 1-2 კვირა არ დაგვაგვიანდება და სექტემბრის ბოლოდან უკვე დეკემბრის საშობაო კოლექციების შესახებაც გვექნება ვიდეო. თუ დააკვირდებით, ყოველ წელიწადს უფრო ადრე და ადრე გადმოდის მსგავსი კოლექციების გამოტანა ბაზარზე. ხან-ახან მგონია, რომ ცოტა ხანში ბრენდები დაიწყებენ 2 წლით ადრე კოლექციების ინსაბაზარზე გამოტანას. მოკლედ, ეს ძირთად იმიტომ ხდება, რომ ყველა ცდილობს, რომ ჩემი იდეა იყო, მე ვიყავი პირველი, ორიგინალი იდეა, იმან გაიმეორა, არა მე ასე მქონა და მოკლედ ძალიან ეჯიბრებიან ერთმანეთს იმაში, რომ აბა პირველი მე ვიყავი. ამიტომ ცდილობენ, რომ რაც შეიძლება ადრე გადმოიტანონ პროდუქტების გამოტანა ბაზარზე, კოლექციის გამოტანა ბაზარზე, რომ სხვა ბრენდებს დაასწრონ, რომ ისე არ გამოვიდეს, რომ თითქოს მე იმათმა სხვისი იდეა გაიმეორეს. მოკლედ, ერთი კონკურენციაა მაგ ამბავზე. აგვისტოს პირველ ნახევარი ცოტა უფრო მშვიდია, მაგრამ აგვისტოს მეორე ნახევრიდან უკვე იწყება რეალურად საშემოდგომო და Halloween-ის კოლექციების გამოტანა ბაზარზე და მალე შემდეგ ვიდეოში რეალურად უკვე მაგაზეც ვისაუბრებთ. კარგით, დღევანდელი ვიდეოსთვის სულ ეს იყო. თუ სხვა beauty news-ების ვიდეოები გაინტერესებთ, playlist აგიტოვებთ ვიდეოს ბოლოს. ერთ ვიდეოს YouTube-ის ალგორითმით შეერჩევს თქვენს ნახვებზე დაყნობით და თუ დრო გაქვთ სიამოვნებით გააგრძელეთ ყურება, არ დაგავსოთ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება, ამით ძალიან ეხმარებით ჩემს არხს და ყველა ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. დღესთვის კიდევ სულ ეს იყო. დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით და ნახავთ ჩემს შემდეგ ვიდეოში. Ciao.